ვუხართ წვნიას ასარჩევანი იყო დიდი. ის ჯორჯი რო ქიბო მარტო ივანე წავალ მე და მერე სხვა საქმე მაქვს. ეხა ჩადე კარგი, გაკეთე. ცოტა ნაყიდნობა. ბევრი არა. ერთი კონკრეტული რაღაცისთვის წავედი ამ გადაცემულ ამინდში და დიდი არჩევანი არ ყოფილა. არაფერი არ მიღებია ეს. ეს როგორ და? რამბებია ეს ასეთი. ეს გაბახვი არ იყო ნაყიდი, ვიყიდე. ეს საშაოა. როგორც ლავაში ეს რასაწერია კეთილი. მე რომ მქონოდა გაკეთებული, ამას არ ვიკეთებდი. ამაში სამი ცალია მეტად მეყოფა, რა თქმა უნდა. და რაღაცები მინდა ამისთვის მაინც კიდე. ძებრისთვის მასკები ვიყიდე მამაკაცო ჩვენი მიუხედავი. ეს შემხვდა და ვიყიდე ბარემ. ნახა ზამთარს როგორ ამოგება. ჩემთვის ასეთი ვიყიდე თბილია, მეტი ფერი არ იყო. ერთი შავი იყო და ეს არის ლურჯი. მაგარი ლურჯია. აქ დედაჩემს ვიყიდე ნენსი. საჩამაძე ძალიან სტილა ცოტა ჩავიყურთა უკვე, მაგრამ და გავუკეთე. და წავიდა ეს საფანიდან. ორი ამპულა ამაში. ეს ერთი არ არის. ეს არის ანუ და ეს 13 ერთი რაღაც არ ვიცი. ვიყიდე მან ჩემი საკაცი. რა ვიცი, ეს ვიყიდე, ჯერ ცოტა მაქვს, მაგრამ მაინც ვიყიდე და ცოტა ის ეს რესპირატორიო თუ რაღაც სახეა. ახალი კბილის ჩოთლი იყო და ჩემთვის. ამას მერე თავის ადგილას წავიღებ. ეხლა კიდე ის უყარი წარდგინი სახატლო დედასთვის. დედა მიდოდა სახატლო, რომელიც მესამე თუ მეოთხე პარტია გაიგე დაუშვებით მაღაზიაში, ეხლა იყო უმეტესწილად დიდი ზომები. ისეთი კარგები გაიყიდა მის დროზე ფასდაკლებაში, რომ მე არ ვიცი, ძალიან იაპზე იაფად. ესეც ახლა ფასდაკლებული იყო, რა თქმა უნდა, 10 ლარს თორე სულ 20 ლარებში ყიდდა. ან ძალიან დიდი ზომები იყო, ან ერთი ორი რომელიც მომეწონა პატარა ზომა იყო რა. უმეტესობა იყიდება ხოლმე. ეს არის აი ნასკინებზეც ჩასაცმელი ელასტიკებზეც კაია უფრო. და დაკუჭულია, თან ამას გავრეცხავ მერე. ესეთი იყო ცოტა სხვა ფორმის, სხვა იმით გაფორმებით მწვანე მუქი. ისიც ძალიან მომეწონა, მაგრამ ვეღარ ვიყიდე ორივე ერთად. ესეთი ვიყიდე. 10 ლარი ღირდა კამ ხო ეს? 10 ლარში. ამას გავრეცხავ ჩემ ქალსთან ერთად. აი რამდენჯერმე წავედი, გავითრიებ ერთი, მერე ვიყიდი, მერე მეთქი, მერე დამხვდა ყველა გაყიდული ხოლმე. ხოლო ახლაც ვიფიქრე, მოდი მომასწრო ვიყიდოთ, მაგრამ მეტის აღარ მოიტანს საწვიმებში, აღარ მოვიტანო რა. რამდენი გაღვიდა ეს პარტია ვერ მახსოვს. ერთი დიდისგან გამჭირდება, მეორე პატარა არ. ვერაფერს ვერ მიშურებ, პატარა არ ყოფნის. ჩემს დაკერით დავასრულე. აქ არაფერი არ მაქვს, ესე. წავედი და მოვალ. ხო, ისეთი გადაცემული არ მინდია რელსები, რომ მეტი რომ არ შეიძლება რაღაცები მაქვს, რა თქმა უნდა, ცვაყი ვერი, მაგრამ ვერ ვიყიდე, ფიზიკურად ვერ გავხარდი. ბარაძეც ფული არ ჩამირიცხია, მერე ალბათ ამ ფეხით წავალ, არ ვიცი ვით წავალ. დამჭირდეს. ესე 11-ში მინდა ლიმონადის, კაი ხარისხიანი ლიმონადის ყიდვა. კავას დამლევ ეხა. ჯიგარში. ო, ანუ რანაირად მაქვს აქ მეტად დადებული. მე არ ვიცი, ანუ ნუ ასე იყოს. რა არის აქ? თუ მაცანი ყალიბ და კი. საქმეა გასაკეთებელი აქ. ცოტა ჩავამატებ და მინდია გამომივიდეს წავ. ასე ზედასთვის გავიქეცი სახაზურზე და მინდოდა გული ცურით. აი გული იმაზეც წყდება, რომელიც დავტოვე კიდე ვერ ვიყიდე ის ორი წყვილი რომ მიყიდა ახლა მე ეს ორი წყვილი ერთად. ის მუქ მწვანე ფერში იყო, ძალიან მაგარი იყო, იცი. კაი იქნებოდა. რა ვიცი, სულ ამინდობა სულ იქნება აწ. რო გიკითხა ღია დრომდე ამინდები იღავდა. გაწვიმდა. მერე თოვლია გამოცხადებული და არ ვიცი. გუზი კი რომ მიიცილე სახლიდან და ერთ აი და მაგებინა საიდან მოდის. გავგიჟდით რა. ვირუსებია მოდებული და იმედია რამე არ ამყვება, არ დამემართება თორემ. ერთი ისეთი საშინელი ვირუსი გადავიტანე. ასე? ასე ჩემო კარგებო. შეგეძლო გითხარით. გაგიცით. მე მახშირე მაგ ვირუსში ხელი. აი. ბორში გამოვიდა საუკეთესო ხანი. აღარ სამის ბორში ურთიერთობა გაუხდება. ეს ოქი მაგას ეს ადებული. ეს და კიდე რა იცი. შეგეძლო შეგიძლია კეთილი. მახშირებ ფეჩს. ქოლგიც არ ვკიდე, ძლიერია ჩემი ქოლგა არ იკეთება ეს დიდი მაღალი ქოლგები ძალიან ცუდებია, ერთი ქოლგა ვერ ვიყიდე. ეს ორი, აი, ასე დამჯდე. იყო ახლა აი ცუდი ამინდის დრო იყო. ამ წვიმაში გაიქანებოდი სადმე ისეთი ამბავი იყო. ქოლგიც კიდე ძალიან ძნელი. რა, ძნელია. მიუხედავად იმისა, პატარა ქოლგა მქონდა. მაღალი ქოლგები არ, გრძელი ქოლგები არც იკეთება. ჩემი გატეხილია, გამიშურო სისხლი მაგან. ქოლგა და ვერ ვიხირსი ეს. ასაკეცი პატარა ქოლგა ნუ ვიკეცებ. სუნკა შუ ჩააგდებ და სუნკა მინდა კიდე ერთი მოსდილი ეპატარები. პატარებია კი არა პრაქტიკულად, მაგრამ დიდიც რომ მინდა. ზურგს დაქვს კიდე ვერ რა ვქნა. იგი მძიმეა თან. კაი მძიმე ტყავისაა, სხვათა შორის იქ ძალიან ხარისხიანი ტყავისაა. კაია. ზედა თუ განახვეშ. არა, არა. ასეთი მეორეც მინდოდა. მწვანე ფერში იყო, მაგრამ ვერ ვიყიდი. კაია. არ ჭირდება სიგრძისა იგივე ფენი იმაზე გადმოსაცმელად კაია. კაია. სხვათა შორის ძალიან დიდი ზომები იყო, ერთი იყო პატარა ზომა, კიდე კაი და პატარას კიდე დიდი. რა ღირდება კი? 10 ღირს ყველა. ნუ ნორმალურია ძალიან. აი სულ პირველად 20 ლარში ქონდა, მერე 10 ლარში და მერე 5-ში და კიდე იმაზე იაფად დაყიდა მგონია, სულ პირველად რომ მიიტანე ერთხელ ორ. აი მერე მოთხე პარტიაა თუ არ ვცდები. ხო და ეხლა კიდე ძალიან დიდი იგინი აქვს. ერთი შენ დოლარს რომ ეერგება და კიდე მეც მგონია იმხელა ზომები. იყო. ჭვარჭვარებია ყველაში რო არ მოკლავს ის. შენ არ გიყვარს აი იგინი. მჭრელი ფერები. იქით რა გაკეთებ? არაფერი არ მაქვს. ი აფთიაქით იგინე ნასკერი მიყრია, ნასკი უყიდე კი. კაია. გაროხი ვიყიდე ხო მე ვიზამე და ტუალეტს გამალბი. დიდი მინდოდა ერთი დიდი როა მთლიანი, მაგრამ არ იყო. რამდენი ვედი არა ბოლო ხანს. წვიმაში წასვლა მოსახერხებელი არ არის, ჯერ არც ვაჭრობაა, არც არგია, არც გარეთ არ იყო, რა ვიცი, არაფერი არ სახლიდან. ხო და რაღაცეები რომ მინდა მერე ვიღებო. კიდე ლიმონადს მომადებია ფალს. ერთი ათი თეთრით. ლარი 20 ხო იყო, ლარი 30-ია ახლა ერთი ბოთლი. თან 6 ცალი დევს იმაში. და ნაბეღლავი ისევ ლარი 70. ბატონმა პრემიერმა და მე არ მომიცა რომ მე გიკლებთ ბაზებსო და ლანჩხუთმა. ვინ დაგიკლებს კაცო? მოუმატეს კიდე 10 თეთრი სირცვილია რა. სხვა რაც გააკონტროლებს იქიდან რამდენჯერ თქვენ ანუ ვითომ რაღაც კანონის ვერ ვინმე ვერ ამყარებენ რო იტყვიან არა ი კანონი არ კანონობს და ამ საახალწლო არ ჯერ არ დამდგარა 2026 წელი და უკვე მომატებული. მერე გინდა იქნება გინდა ნუ აღარც ვიყიდე. აბა რა თქმა უნდა უხარისხო და ეგ გაძრომა რა აქვს და უკვე მორკიდე. ფანტებიც გააფუჭენ სხვათა შორის, ძალიან ხარისხიანი იყო ადრე ფანტა და ეხლა აშკარად იგრძნობა რომ ქიმიურია. ის ფანტა აღარ არის რო იყო. მაშინაც ქიმიური იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ ასე დიდი დოზით არ ეტყობოდა. სარიცხი კიდე მიგროვდა, კიდე მაგ არა და წვიმებია. მიაკეთ დავლევ ამას. აი, ეგ მომწარული უნდა გქონოდა და ჩემივიდან და გავატარებდი. აი, კაცო, ის კი გაქეთდება ცალი. ვერ დავდივარ. დარჩენილი ვარ ამ ზეწნაღეში, არც ტელევიზორი, არც არაფერი, არც ცეხლი. არ იქა. ხელახლა დავაკეთე, ხელახლა ძლისგან მოგვაჭბაჭდი ფეხზე. მოკლავენ შესაძლოა ავმეთქი. ღორის დაკვრა დამთავრდა ხო კუთხეში? რა ვიცი, ჯერ სად არის? არა ჩემ. ჯერ კიდე ყავს. კაცო, სხვას რო ყავს იქ ჩვენ რა. ჩემი მამამისიც ეხმარება მე. მესამეა? მეტიც არავის არ მეეხმარება, არავის არა რა გავალება. მე თუ მეოთხე ელოდება კიდე, ხო? ორი უნდა დაგლას ახლა მისთანაც. მე რაც. ეს რა ქნა? რომელი უნდა ქნა იყო ეს რა? რომელიც გინდა. მე რა ვიცი, ერთ. ახლა ყველას უბრალოდ ვერ გავატარებ, თორემ აი მე მეორე დღეს ან მესამე დღეს ისევე დასხები ჭრილი, იგი იმას შობა ხურდება და ეს ერთი წიიღი. რომელიღაცა არჩიე და იმას ვქნა. ხო, ამას აბა არჩეულია გახსნილია. ამას ყველას კი არ ვიზრ. მოდის ხმა იმის ჭეშტის რა განუგიხსენ. ქეში. რა ქნა? შევავიწყდეთ. ახლა მაგის გვერდზე წევენ რა ვაწევი დოთი. ესე გულით მინდოდა. აი თვითონ არაფერ არ აღუშვეს მომავალში ერთ შემოვიმატებ კიდე და იმ შარვალების არ იყოს. ახლა კიდე რო იყიდე ფქულე შარვალია ერთი ცალი. ვაიმე რა თბილია, ყველა შარვალს გადავუჯუქრე იმაში. სიყუნღულეში. ძალიან მადლიერი ვარ მე მაგ ქალს, ისეთი კაი იქნი მოაქვს. შარვლებიდან დაწყებული ფქულე შარვლები და თან ხშირად აკეთებ ფასდაკლებებს. გუშინ რაც ვიმდეხას დამჭერა, მე ანთებული იქ ჭღრიალობს კიდევ კარგი რა ნათებს მეთქი. რო და მიდიებია ჩართული მეგონა გამორთე, სასაათურე გამორთული. სიმსიმობ და გემერია. ეს ყავა ხელად იმაში როგორ. რაღაცა კი იყო და გაჩერდა. მიწებზე რო გაქვს ჩართული. აი, მინდოდა მაღლეთ ჩემეცა, მაგრამ ვიღაცა მავიწყდა. დავჯე კიდე. რაღა დროს. რა იყო ვინმეს ხო არ ეწევ შენც. რაღაცა ვერ ვნახე რაღაცაზე რამე შეიძლება დამეთქი, ვფიქრობ ხოლმე ასე. მაშ წამლები მაგ და იმას კი რო გიყიდე. მასკები. იქნები ყო იმასთან შეყიდებული. მოდი ვერ მაგიც იმაში. ქალის არ გვაქვო და. გიორგის წამოუღე მაგარ თბილი იგივე იმატება მაშინ ხო უკრიდე რა 4 წელი ახლაც 4 წელი. აი მაშინ წამალე. ეს პარკი ხო კიდე? ნუ იწამალით ჩემიდო ეს ყობა ადრე შენ ვერ იკეთებდი, იმის სუნია. პარკს ჰქონდა მეგონა, ვინ ნემსი რომ უნდა გაგიკეთო. იმის და ხერხემალ ვიტყვი წამივიდა ნემსი ვიყიდე. შენ გიყვარ ხა. აი რა რა დღეში იყავი? რა უნდა გაიკეთო? ერთი იგი ვიყიდე ორი არ. მე ცუდად ამარ გულზე მოქმედებს ყველაფერი. აი ეს ნემსი წამალს კი არს უნდა გიკეთებ, იმას გაგიყუჩებს. გაყუჩებული მაქვს არ მინდა. აბა ტყუილად ვიყიდი ახლა იგი. აბა ვიყიდი. მე გითხარი შენ გიყიდი იმას ნემსის. მე არ გამიყვანილი ვინ გითხრა? მე ვიყავი გუშინ რო აგეკეთე. არა იძახი ვაი ვაი მზად იყარ ხო? რა ვქნა ახლა? ნემსი რაც მინდა. ახლა გავაბრიგინო. რა უნდა გაგაბრიგინოს მოსდარჩენია ის სამკურნალოა კი არა. რა არ რამდენი ნემსი გაგაკეთებული და მოკლა არ მოსარჩენია იქ. ექიმის გამოწერილსაც აღარ ვიკეთებ, ხო? ექიმის გამოწერილი რო იკეთებდი იგი მოიცა მთელი. იგივე მაშინ რო იცოდი შენ იმაზე უკეთესი იციან კი. იქენთან მე ვისთანაც ვიდივარ ექიმის დონეზე იციან დღეს ისეთი არავინ მუშაობს და ვერც არც მიიღებენ. ექიმის დონეზე უნდა იცოდნენ იგი ანუ. ძალად ვიკეთებ. მაგაში და აღარ ძვალია? კი, კაცო, აგე რა. აი ეს აი ეს ქვები. რა გავიწავ. უძვალო არაფერი. კაი, დიდი ნაჭერი. დამომწია ასე. აი დოსტაზე უნდა დაჭრა, მაგაში მოჯრი და გეცურდება იმაზე. ასე თუ იქნა მთელი კვირა წვიმა. რაღაცა ერთი. წვიმები წერია და რა ვიცი ზოგი თვალს ამბობს და ჩვენთან თოვლი არ წერია. კიდე მწვერე გარკვევდებაო. მიდიან თოვლს. სადაც თბილი რომ გავედი ავტობუსში და კარგი რაღა მგევღინება. თან მე მივი მოდიოდა ისე ცივი. დილას იყო ისე მცივო და შენ ხო იცი ავტობუსი იქით რო აღარ დგება, ავტობუსის გაჩერებას. ხო და აქეთ მომავალ. ხო. აქანე დგება პესპეს რო გამოცილები ოდნავ ბაღთან მისული. ადრე მაქანე რო ევედი ამ ზაფხულს რა მაგვიანდა და გამევეკიდი ავტობუსს. იქინე ვყიდულობდი რაღაცას. მოსწნეულობას კაცები რო ყიდნენ ხო ის ხო და მივედი მასწრებ და ავტობუსი თუ უქნია ხელი და მაგ ადგილას გამიჩერა ზუსტად და გამიბრაზდა გამცილებლიანა იმიანა რომ მე აქანეო აქ წადვი მე გაჩერება რას ქვია აქანე გამაჩერეო. ახლა იქინე აჩერებენ თურმე. წევედი მე ისევ ავტობუსის გაჩერებაზე მივდიოდი, იმიტომ რომ მე იქით მიმავალი იქ იდგა ხო და თურმე ჩვენსკენ მომავალი რომელიც ჩვენ გვემსახურება აღარ დგება იქ. ამნაირი არაფერი გამიგია. ეხლა შეცვალენ აღარ აქვს და ეხლა ერთი გუშინ კი იყო იქინე იგი მწვანე ცოტა იყო, მაგრამ ცოტა იქით იდგა, იქით რომ აი სხვას ემსახურება, აი ახლა არის რამდენიმე ავტობუსია, სხვადასხვა იმებს ემსახურება. მამათისაც არის თუ ან ისა თუ რა. ეხლა გადაიყვანე დატვირთული იქით გზას იქით. ორი ავტობუსი კი არა, სამი დგება იქინე თუ ოთხი, სხვადასხვა მიმართულებით მიდიან ავტობუსებზე გადავიდეს ყველა სინამდვილეში, მაგრამ მარშრუტკებიც მაინც არჩენია. ხო და მოვბრუნდი, მივხვდი რომ იქ აჩერებდა და თავი ვიფიქრე რომ მასწრებს მეთქი, მიფიქრე პირდაპირ წავა მეთქი. ამავიქეცი არც ავტობუსის ბარათზე ჩამირიცხია. ამ წვიმაში ვიფიქრე დავდებ აქ და უცებ გადავალ ჩავრიცხავ. იქიდან წამოსვლა დამეზარა მერე. მალევე წამოვედი. ამ წვიმაში. მერე რაღაცით წავა, თუ არა ფეხით ჩავდივარ ხოლმე, მაგრამ აი წვიმა როა, იმიტომ რომ დიდებულად ჩავდივარ ფეხით მე. თუ გამიჩერებს ვინმე, ამიჩერებს რა და ვერ წავალ თუ რა. ახლა წვიმა რო იყო და ასეთი ამინდი ქარიანი, გავყევი ავტობუსს და გამოვყევი. და ავტობუსის ის და ადგილი შეუცვლიან გაჩერების, რატო შეცვალენ არ ვიცი. რას გვერჩოვდნენ? უჭირდა იქ იმდენი ვაჭრობაა და ეგია შემოსვლა უჭირდა ალბათ. ერთი ის ქალი რო ხლებოდა ვეტყოდი ერთი. რა ვიცი, ისეთი დღე მაწიენ მაშინ, რას ქვია, აქ ვერ მოჩერებინეო, აქ აჩერებ არ შეიძლებაო. რადგან შეიძლება ამდენ ხანს ყველგან აჩერებდნენ და მე აპერისტელია ყველა. ახლა ხო დგება იქ? ნუ რა ვიცი, ახლა რა არ ეუბნება პოლიცია არაფერს. თუ ნებად არ წონდა. რა ვიცი მე. როგორც უნდათ ისე აკეთებ. ჩვენ არ მინდა რომ ცოტა. აი ძვალი იყოს კაცო დაანებე თავი ძვალს, მოაცალე იქითა და იყოს მერე ბორშჩი გამოდგება მაინც ბორციანი ძვალი. ძვალია რა კაცი. მაგიც ძვალია, ხო და დატოვე. მაგას პარკში ისევ შევინახავ და გამოვიყენებ. გუშინ კი არ გავხსენიე და მეჩეხა და მექნა. იმას ხორძები კია, ის ძვალზე მის. თან ძალიან აგიმრიელებს მაი ბორშჩს. შე ბორშჩი კი შევჭამ ჩვენ იმათ, მაივეს იქნება. უნდა გაატარო და შეინახო, მაგრამ აი ჩემი იგი კედლის მანქანას იმავშობი. ვერ ვტვირთავ ასე რომ ერთიანად ამდენ ფარში გავატარო, არ გამიფუშტეს ხურდება მალე. გაფიჭებული ხო იყო მაგ? ერთხელ გამიფუშტა, ესე ძალიან რომ მე ძვირს გავაკეთე და მეორეჯერ ასე გიქნა. ხო და. არ მინდა. ისაა კაი, რა ქვია, გამოდის ახლა კატლების მანქანები ძალიან მაგარი. ძლიერი. იმეებში რო ხმარობენ, იმაზე უკეთესია კიდე. რო ატარებენ ბაზარში, იყენებენ თუ იმეებში. ხორცს რო უტარებენ ხალხს. სად გამოდის ეგ, სად არის? იყიდება კაცო ყველგან არის, ძვირიანია ოღონდ უფრო მაგარი. მაინც რა ისეთ. ეგენი ნაკლებად იღლება ეგეთი და ადვილად არ ბუშტება, არ გადაიწובה ადვილად. არ ვიცი რა ღირს და მასეთი ქონდა იმ გოგოს მოტანილი ქუთაისელ გოგოს რო უყურებ ქალს. მასეთი კაი იმის მეტალის უჟანგავიო მაგარი, ძალიან ძლიერი და იმას დიდ დატვირთვას რო უძლებს. ეგეთი გაყიდა მათ. 300 რაღაცას მგონია, ვიცი. ეგენია კაი ძალიან. დიდ დატვირთვას რო უძლებს. ამ დეზოძე გაატარებ. იმაში ცოტა ძვალიც რო შეგვას, იმასაც ატარებს. ისეთი კაებია ეგენი. მაინც ფარშის იმას იზამ გექნება გამზადებული შეინახავ ნაცვლად მშვენიერი. კატლეს მაშინ მერე რეცხე იქ ქენი, იმდენი იგი უნდა. წვილი წყალი მჭირდება ცხელი, თბილი რაც მოძამს. წყალზე შემოაგდებ მგონი მანქანი კიდე აი ერთი არ მოყოფილა. მე რო ისე მქონდეს კრანში მოდიოდეს ცხელი წყალი, აღარ მიჭირს ამდენს კი არ ვიწვრილებ. ტანობა ვადგო, დავრეცხო. რამეს გავაკეთებ და ერთი ამბავი უნდა მერე ყველაფერს. ცხელი წყალი მინდა ყველაფერად. ზამთარში, ხო, ზაფხულში არაფერი არ უჭირს. მშვენივრად ირეცხება ყველაფერი. ცხენიანიც კი. ოდნავ თბილიც ეყოფა იმას. მოკლედ ასეთი ამბები უამინდობა გვაქვს. გუშინ სხვათა შორის ეს 25. არ დამინახია ხა ყურადღება არ მიქცია წინა თუ იყო ფოთლები, კოწახორის ფოთლები ეყარა იმდენი, მაინც მოპნეული იყო. სულ ძირის ძირობამდე დავხვეტე, აქეთ ჭასთანაც დავხვეტე სხვათა შორის კარალოკის ფოთლები იყო. მშვენიერი ხანი აღარ ისხამს, მაგრამ ხალხს ზამთარშიც აქვს. ამ ფაროსანმა ყველა რა ჩემთანაა მაინც ფაროსანა აი სხვასა რამდენი ეს აი გაფუშტა ტოტების ზევი დაწია და ამის უნდა იყოს ასე დაბლა. არ უნდა იყოს ისე მაღლა. ტალავერზე გადადო და წევიდა ზევით და იგიც მოჭრა მერე. უნდა მივიცვდე კოწახორს, თორე იმ ხელაზე კი ისარდა ზევით ვერ ვსტოვოდით. მერე ქარმა დაგვიყარა ყველა დაბლა, რაც გამოისხა. ჩიტები ჭამს ისედაც. ვაიმე როგორ მომწონს სხვასა რო ასხი ამ ისისხინებული წითლები და იმდენი დაძაძვილი რომ. ახლა არ ვიცი აქ იმასთან იყო ჯის პირას რო ვარ, ხობესთან. მაგრად ესხა, მაგრამ ახლა არ ჩან, აღარა აქ გონი არც იმას. ესხა, მაგრამ რა ესხა? ძალიან მაგრად კაები იყოს. მიყვარს კოწახორი, თურმე კოწახორიდანაც აკეთებენ საწებველს, ბევრ რამიდან კეთდება საწებველი. მაინც გავრეცხავ იმას, იყოს გაშირებული. კი აწუნიანია მოდი, მაგრამ მაღლა ვყავ კი. მე სული უნდა გაიზედა ასე. მე თუ იცი რამდენი გასარეცხები მაქვს, იქნება იყოს. იმ კაცსაც ქვეყანასა. იმან არ გამარეცხინა მე მაშინ, კაცო. აიო, მაგაშიო, არაოს არ იცი მანქანაშიო. იგინი არა გადაკიდულია. რი ამდენ ხანს გუშინ არ იყო თუ გუშინ წინ რო ვუთხარი, გუშინ არ დამირეცხია რა. სულ ვეუბნები მე, სულ ვამბობ გასარეცხები თუ გაქვს და მას გასარეცხი. ხო თქვენ ცალკე დავრეცხავ კაცო, ჩვენსაც ცალკე დავრეცხავ. ამ წუთას და მომავალ მაშინ. მერე მინდა 71-ში ჯობია წასვლა და ვიყიდო ლიმონად თუ არა. აქანი ვერაფერი ვერ ძლებს. ახლა რომ მომეტანა არ იქნებოდა ახალი. თითო და შეკვრა შევწალი. მეტი კი არა. კაი ხარისხის როა, მაი, იმიტომ მინდა თვალი. რაც ვყიდი ის. აბა აგერ მარშრუტკასაც კი მოაქვს უხარისხო. არც იმას აღარ აქვს, უხარისხოც იაფად სხვათა შორის. აჰა. ასე ამდენი გავატარებთ. აი აი ბევრი გამოაი რო გადარო. რა? არ იცი. ხო, რა ვიცი, არა, ხო, რამდენი. ხო, კაი კაცო, მაგით შევინახოთ. აიტყევებთ იმას აჭამთ წავლეთ დაწყება. მაგის შევინახოთ და მერე მის მეორე იმაზე დავამატებ ხინგრის ბარშიზე რო გვინახ წაახალწლოთ და კაი ბევრი გამოვა უფრო იყოს. იმაზე დრუნჩი მაინც ხონდა შერიოს. ვინეგრეტს მაინც გავაკეთებ ახალი დღეს, მეორე და მესამე დღეზე არა, იყოს გაკეთებული, მშვენიერი იყოს. გაკეთებული საჭმელი ჯობია, მე ყველა დღე საჭმელი ვაკეთო. რომ მქონდა გაკეთებული. აი მე რამე ვიტყვი შვილი ორი დღეი ხინკალი მქონდა. იქ დამავიწყდა. რა ექვიანი იმას? კეკლები რო არის. პერიცის, ო მე პერიც არა კაცო, ვინეგრეტში რო იყრიან რა. გაროხი არ მევიტანი ახლა? შენ? ო, მე მე დამავიწყდა. დიდი ის ვიყიდე ბოჭკოს. მერე მივხვდი, მაგრამ რაღა დროს რომ იყოს კაცო, თუ დამჭირდა იმე პიკულსაც ვიყიდე. მერე მივხვდი გვიანზე, გაროხიც უნდა მეყიდა მეთქი, მაგრამ ვეღარ წერე. ადი რა, ეწერია, რო დაჯდება იმ ფერყლაში ხარ. ორი დღე ღვეზელი მქონდა კიდე ისეთი კაი აღრწელი. დიდად რო არ გაქვს საჭმელი გასაკეთებელი და საძებნი, მაგრამ ბორშიც გავაკეთე მეორე დღე. მშვენიერია ე ბორში. ნუ ხორციან ბორში არ ჯობია. კიდე ბორში ისე იყოს მაინც კაი. ახლა რაღამიც მაქვს უქენი ხორცი რა სპეციალურად. ჩვენ ქათმის ბორშიც გვიცით, რუსულად. ბევრი აკეთებს სხვათა შორის ქათმის ბორშს. მერე რა მოხდა? რაც გაქვს იგი უფენი. აბა რა. რა მნიშვნელობა აქვს? ზოგი ბრაზობს რომ მე რუსებს რატო ახსენებ ცოტა. არ მოსწონთ. ბაზობაშია რუსებს რატო ახსენებ კი არა აი. ყველა ადამიანი, ყველა ეროვნებაშია ცუდი და კარგი. ხა უბრალო ხალხს არაფერი მოიშავებია ჩემთვის და რა ვქნა ძალიან მიყვარს მე რუსები. ეგ გავლენა ეგ მაინც ეგ გაქვს იმიდან, ამიგოიდა. ამიგოს უყვარს რუსები. არა კაცო, მამაშენ რა შუაში. ჯარში რო იყო იმიტომ. როდის მე? ვინც იყო ჯარში ძველად, ყველას უყვარს რუსები, ყველადან მაგას გაიგონებს. ჩემი ძმა არ ყოფილა რუსე ჯარში, მაგრამ შვილი ყავს იქინე დატოვებული. მერე რუსეთში ბევრი წავიდა კაცო. ხალხი როდისმე იყო დრო ქალები მაშინ ასე არ ვერ დადიოდნენ სხვაგან და რუსეთში ვაჭრობდნენ ქართველი ქალები. ძალიან ბევრი და ბევრ ფულს შევნილობდნენ სხვათა შორის, ვისაც შეეძლო მაშინ ასე მიდიოდნენ დიდებულად და ძალიან მაგრად ცხოვრობდნენ. კაცებიც და ქალებიც ახლა ზოგი ქართველი ახლაც კია იქ. მერე რა მოხდა? რა რუსულად გახმოვანებული ფილმები რამდენია, მე ის უფრო მომწონს სხვათა შორის ძალიან მაგრად ახმოვანებენ და იგი აქვენ დონე მაგარი უფრო ეფექტური გადმოცემა აქვთ და ხარისხი. ფილმებიც კაი აქვთ კიდე და სიმღერებიც. რა ვიცი, ბევრთან გამიგია ვითომ რუსების წინააღმდეგ ხო და მერე გაიხედავ რუსულ სიმღერას თვითონ მღერის, რუსულ სიმღერას უსმენს. და ყველა სიტყვაზე რუსულად ლაპარაკობს. ჩემგან განსხვავებით მე ხო არ ვიცი რუსული, მაგრამ ცოტა-ცოტა მესმის რაღაც ერთეული სიტყვები ძალიან. ხო და ვინ უფრო გამოდის რუსის მოყვარული, კი ემჩნევათ მე. ყველაფერს თუ აპროტესტებ, მაშინ ბოლომდე უნდა გააპროტესტო. ახალგაზრდებზე ვამბობ სხვათა შორის. ხო აწიკვინდებიან ხო? თორე ჯალათი ახლა არც ქართველი მოგწონს და არც რუსი. და მკვლელი კიდე და მე მომისუნდა. ნუ ყურსა კიდე არც გამიკეთებია. მე ყურსაკეთები არც ერთი აღარც ვარ და იმას ფერი გადაუვიდა. არ უნდა გადასულოდო, მაგრამ რა ვიცი გადაუვიდა. თემუს ის რომ მქონდა გადმოწერილი წავშალე. ხო და მერე შეიძლება გადმოვწერო, არ ვიცი. იმიტომ რომ ტყუილა ხარჯიანია რა, რაღაცა ფაჭაპუჭებს იწერ, ხო გამოიწერ რაღაცა ბევრ რაღაცაზე, ერპა და რა პარკში ეტევა. სისულელეა. ფულა გხარჯავს. რა ვიცი, შეიძლება მერე გამოვიწერო, არ ვიცი. მოვწერო, კაცო, გამოვიწერო მე, გამოვწერო ეგ აპლიკაცია ესე უწყვილ და მათ კი არა, შენ გაცდენ და დაგხარჯავს წყვილად. ნახოთ. კარგით ჩემო კარგებო, წავედი ახლა ქვეყნის საქმე მაქვს. დაგემშვიდობებით თვითოვიანი დღე ყველას. კარგ დღეს გისურვებთ, აბა. კარგად იყავით, მომავალ შეხვედრამდე. ყველას დიდი მადლობა თბილი კომენტარებისთვის, უღრმესი მადლობა.